როგორ შეიქმნა სამყარო, რას ნიშნავს საეკლესიო გადმოცემა, რას ნიშნავს საეკლესიო საიდუმლოებები. უყურეთ გადაცემას შეკითხვა მოძღვარს ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში ყოველ პარასკევს საღამოს 22 საათზე, სადაც თქვენ შეკითხვებს მამა გურა მოთხოზორია უპასუხებს. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქრისტეს მიერ საყვარელო დებო და ძმებო, ეს არის გადაცემა შეკითხვა მოძღვარს, როგორც იცით, დღეს პარასკევია, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. Telefonul numărul არის დაფიქსირებული ტელევიზორის ეკრანზე და თქვენ შეგიძლიათ დარეგოთ დაგვისვათ შეკითხვები და ჩვენ ვისაუბრებთ ამ შეკითხვების გარშემო. Სანამ შეკითხვა შემოვა პირდაპირ ეთერში, ჩვენ გავაგრძელებთ წინა გადაცემებზე დაწყებულ საუბარს. Ჩვენ ძირითადად დიდ მარხვის პერიოდში ვართ, მოგეხსენება და ჩვენი საუბარის თემა სწორედ ამის გარშემო არის, ეს მარხვა, ჯვარცმა და ის რითაც მთავრდება ეს ყველაფერი, ეს გზა აღდგომისაკენ მიმავალი. Და ამ შემთხვევაში ყველაზე აუცილებელი საერთოდ რაც უნდა ავიცოდეთ, ეს არის სწორი მიდგომა მარხვის საათი. საერთოდ ეს, როგორც პავლე მოციქული წერს, რომ ძალისხმევა არ დაგვირგვინდება, თუ კი არაკანონიერად იქნება ძალისხმევა მიმართული. Ანუ თავად ძალისხმევაში არ არის, ან რაღაცის კეთებაში წარმატება, არამედ სწორად მიდგომაში. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორედ მარხვის არსის სწორი გაგება და ამის გარშემო გვექნება დღეს საუბარი. Შეკითხვა ჩვენს ეთერში, შემდეგ გადავალთ ჩვენ ამ დაუბრუნდებით ამ ჩვენს დაწყებულ საუბარს. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხაზინას. მოგესალმებით მამა გურამ. ასეთი შეკითხვა მაქვს ერთ-ერთი კამათის დროს ერთ-ერთმა ადამიანმა და ამისო მე შეკითხვა და მე თქვენ მინდა მოგმართოთ. Ateizmის ერთ-ერთი პოსტულატი ამბობს, რომ რახან ღმერთი არ ჩანს, არ ამჟღავნებს თავს, ესე იგი არ არსებობს. Da, რომ ყოფილიყო აუცილებლად გამოჩნდებოდა და დავინახავდითო. Რა არგუმენტი აქვს ხმებს, რომ ასე ყველა სასანახად არ ჩანსო? Მადლობა მარიამ, ეს ჩვენი ერთგული მაყურებელია მარიამი და ეს შეკითხვაც, როგორც ყოველთვის მარიამ, ძალიან საინტერესო არის, ღრმა არის და მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ დათათუ დაშღეში ვარ, მამაო ჩვენოსავით ვიცი, ანუ იმიტომ მე თვითონ ვარ გამოცდილი იმ მდგომარეობაში, როდესაც მე თვითონ უარყოფდი ღმერთს, არა თუ უარყოფდით, არამედ არგუმენტირებულადაც და მოკლედ უფრო მეტიც საერთოდ ღმერთზე ლაპარაკიც კი ზედმეტად მიგუაჩნდა, იმდენად ამბიციურები ვიყავით ჩვენ დროს. ეს არ ლაპარაკიც, ვიფასო მეგობრებო, 60-იანი წლების და ესეთი, ძირითადად 70-იანი წლების ბოლო. Da, anu, ეს თქმა, ეს ძალიან ისეთი არგუმენტია თითქოს მყარი, რომ ღმერთი რატომ არ გვიცხადებს თავს და რადგან ის არ გვიცხადებს თავს, ესე იგი ის არ არის თორე, რომ ყოფილიყო გამოგვიცხადებს და ასე შემდეგ. Ну, ყველაფერი საერთოდ სამყარო არ არის მოცემული ადამიანისთვის თავის დასრულებულ ფორმაში. Ეს კვანტურმა ფიზიკამ დღეს მოგხსენებათ, ეს აი ნიუტონის ფიზიკის შემდეგ გასამაზ პასუხის, რომ თუ კი ადრე იყო ობიექტი და სუბიექტი და არაფერი კავშირი მათ არ ჰქონდათ, დღეს ეს ერთი მთლიანია, ანუ დამკვირვებელი, დაკვირვების პროცესი და დაკვირვების ობიექტი, ეს არ არის სამი განცალკევებული რაღაცა რეალობა, არამედ ეს არის ერთი მთელი, განუყოფელი, მთლიანი და როგორი არის ობიექტი, განპირობებულია თვითონ სუბიექტზე, რომ აკვირდება. ეს არ არის პასიური მაყურებელი, არამედ ფაქტურად იმ ობიექტის ქმნადობაში მონაწილეობს. აი სწორედ ეს არის კვანტური აზროვნება, რომ ეს პარადოქსია ლოგიკური აზროვნების, არისტოტელეს აზროვნების. ღმერთის შემთხვევაშიც ასეა, ადამიანი, რომელიც თავის აგებს უღმერთობას, ამტკიცებს იმით, რომ ღმერთი არ წას, იმით, რომ არ არის, ეს ისეთია, რომ როგორ გითხრათ ახლა, ნუ ბეთჰოვენის მუსიკა არაფერი არ არის, იმიტომ რომ მე არ მესმის, ან მაგისთვის აღქმის ორგანოა საჭირო და ეს ისეთი რაღაცები, როგორც თქვით, რომ ეს არ არის დადებული თავისთავად, რომ შეამჩნია. უბრალოდ ნივთიც კი არ დაინახება თავისთავად ჩემი ჩართვის გარეშე, სუბიექტის მონაწილეობის, აქტიური მონაწილეობის გარეშე და მითუმეტეს არაფერი ვარ თქვათ, რომ სამყაროში საერთოდ არაფერი ზედაპირზე არ არის დადებული, რაც ღირებულია და ძვირფასია.
Da, tu cei urmăriți, cuvinte davi n-a fost, iar odată vedeți pentru a face salte, rogul să aștepti, să gâni, niuți, romul să îi dai n-a cauștec, de băcălți băci de, este să timp comaruba, romlis că gebam de adamen, da, amagul desda, sori tu cei adamen și ikine pe chartuluba, n-interesi da, surului da, tcurului, viz dai n-a cauș comerț, da, este gamot comar se bub să aștepti, să dar iscomerți, să dar ariscomerți, acoperiți iar aris, urzumul adamen zgul, și mi-tot chiar iar aris, ubrat mistui iar aris. Dar o lăsă să te obrmăm cu asurob, mirgui și bine le are. Da, acolo bit, asete, șeizba, asept cu asurob. Ugațele va ciuta, sarie ce o să terșe, cu asurob, da, șeizba, am chit, hoschit, da, obrundit. Dismet, tu îmi pierde abere teșe. Vă mulțumesc, asete. Robert Novilia, Egipte și Siria și date șemde, creștine psastic, amebit, tavec, scoetaven, toțcovat, suaven, baușev, tavec, satrian, da, se șemde, cam iz cadrebi, socialuri, celebit, se ude, pa, și deli cadrebi. Robert s-a taiesat cadreb suhurep, ghicide, baude bura, robert s-a susticat, scoeda și șechit, cu asadarit, hmerti, rogorușev, hmerti, aset, sisastiches. Ai ikneb aies, gangui martoțeras, coenii de amuchi de buleba, rogorușev, hmerti, aset, sisastiches. Ai făcut asta? Am făcut asta. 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 Am Tavi sulier samharo, mohaus, ca sa cutrebuli, siphis, acti urobis, proces, ahaus, tkomaruba, și acti urobis, ristui se scoala pe. A i se vigive, i se vimistui srom, cuen, pihot, a i am kitho s-a racahla, magurebelma, tasoj, magurebelma, cuen șevzutis, kitho, David, iota, gaviazrut, es araris atvili, kitho, magra, holodam, holodam, i cuen viknepit. Moțadine boli, ceau ce te polomte, dar argavec se vitam tkivils, anu gadaula haut cu elapers, dar au magde beticam de rom, etic vertis garmodis cu elaperi, rogorcai vajam, pusro, sadat irimse sahare, psicum trelia zuavisa, ai tu cum irimse șehmertis, da, nahuakia tu de baholo zuav și kicers, es, cum arubă, da, gadaila hos. Actu cu andavi hepcuen, da, cu itroga gucideba. Anu am kitho s-o ribișoba, că ești kitho, rom, taso, max, sadaris, remerti, rocap, irim, ze saharim, da, cum zoavis, mthreli, anu sadaris, asesastika, de xevier, nadamir, sadar, da, ucan ga ubrudebit, argveopa, gabeduleba, argveopa, racnaira, da, simcațele, se rog, cuatul gauți, da, tabrielul, bazi, mi se pică, gauți, de emoție, da, cum de da, morcile, ce vrea să suer miuat timp, pasul, s-a tabrit, da, ce bita, da, s-o redac, da, n-are ateism. Ești ucai mas amisiki dar gata, ucai tascuna sa ca tepsa arare, cum ești da, morcea, scorup, stavis, gamagonul, samparu și magra. Visați, ecopa, cmena, scurvili, ție, bașini, caier, pe zbolul, șeuțile beli, aer, corțul, stavili, abonsul, ametic, arc sa mauli, da, borut, ar da, badeps, borut, țarat, șeic, da, si, eti sa și mă cumeța, am șeut cu așa, gasut, stina, tini, poziția aseti. Rostevani, gaiec, sa am poziția zbolul, de arceaie, da, tariel, uțho, mocme și borut, da, ina, hap, irda, pira, arsobriuat, borut, tum, arsobriuat, mere vige, tot ariel, sula, sarcopila, pune bit borut, e sigur, rostevani, zgada, saheti, da, rostevani, sa areho, simzime, areho, interes, Urvili, polul de gaier, da, scuna sa catepsro, e sa are eșmazgan, mosulida, nahera meșmag, sa sibilce da si avio, ce ma ce era gada mocerili da. Magram, tinatini, arcerdeba, camebi arcina, tinatini, prohormad midi, tinatini, verușeps, ertat, etil, hmers, omelis, borotic, caruța, isa verușeps, imaz, da, arc, da, ușep, dar o, kide alternativul, scoat, caru, arsebus, borotepsu, oric, caru, ertiec, etil, caru, mașin, boroteba, sad, dar ogur, e zalian, tulite, mați, pasul meu, greboda, am, kitoase, pasuhi, rogur, saseti, pirda, pirda, tu ares, ase, amitom, uamrau, pasuhi, ce izbab, tu ares, magram, izgulam, de vermiu, tu cven, armovi, harșebit, am, kitoase. Modi gauzlot am kitho simt aris. Ori varianti an sadaris ak merti da gavikset da tsqenat miuvset tavi da mashin uke cin ver tsavitsevit an gauzlot am kitkhis simt aris tkivils davrchet kide ragats kide garkouli dro dam kitkhis molodishi da ჩვენ სწორედ ისე დავინახავთ რაღაც რეალობას, დანახვის კუთხე შეიძლება, დანახვის სიღრმე შეიძლება და რეალობა
ai de anahuat ce tutor, a gasuana era de guana hepsimas, rats, ai am raga suaga da sahedidan, aut an la chans, anu, es, erti tavi, asatavi, romis, asetu este da inaheba, urma goba, ce ni gada sahedidan, ragața simțipidan, gagebis, ragața donida, da amito verta derti ceba, ce nu da umar de tuton, gagebam de uprohurba, gagebam de i cuque, ragațebi, suana ira da inaheba, da gada ilaheba, istimțarebi, romis, adresveruțul, țalian, țeli tema amaze. Tarem pe urșe este băgat de visaugur, băgat se magide sașuale, ba cavac zilut magra, misrătul tăcuite este niște, ai exist mimartule bez mimțemad, tu adamii ani martla da interese, ba gaigos, mi-am gândit să adge, ba da tu arunda gaigos îmi știi că zăvide se mașine sucă, uprotidi problema da, mașine adamii zgau cei de ba am cât faze pasuri spaula, zarii ce un se terșie, ha da, și de cavac zilut saubar, gismet. Când pierdă pe rețetă și carte. Adică, nu să fie și pe hârtă, dar mai știu. Bine. Gismet, când pierdă pe rețetă și carte, Isau. Dragul sunt Gaza Haru. Alo! Dragul sunt Gaza Haru, tu pa Isau Brăt, pierdă pe rețetă și carte. Alo! Dragul sunt Ramau. Dragul sunt tu pa Isau Brăt. Dragul sunt Ramau. Mama, uram, mi-e și echipă, mama, uram. Ratoare, șuiti tavar angeluzi, ratoare, șuiti angeluzi, aris angeluzi, aris hradasi, aris ierarhie, aris tu rato mai zamais, nu aris saltot cipre, biritsuebi, biblia și esarari, șeptuebi, da, sacraluria. Zogadat șuidi s-a arătat dasrulebul lobis simbolul. Tuton situa cartul la drugog, ce sim șuide. Anu sim șuide, ali si zbolom dgomaro, baru, sa tschreba, da mi-a nisa tam șuide bari, da tschroma, anu, consmosula, da tschnareba, da cu elapris si srule, rob tkuat, me șuide tras, gani se ne upal, da sim șuide situa. Sorit, șuidi da nu modis da, albat es. Șuidi aris sisrulis nișani. Se cum la doba exi dre, meșuide dre, supa bagani se unau, da srul, da. Oela peri sisrulis bine, va procesit. Oela peri ce i duzgui, da srul, ba procesi, cum la doba, și embe, oela peri ce i saha, se ti fizicis canonicari, da sroma, oela peri bolo, oela element, oela gomaruba, mi se apisa, da srul, da srul, da srul, simbol, albat, ce zbă, bocletul, cu alta, da. Asta. Me, s-a nămzare și mă, eter și upromni, ai impsa că se dau brute, te zalea ni se tim. Tema, anjuis tema, anu, sadaris, cumerti, tu ce e naha, me da vasrul, lepic, ai ruslavă sa, kite, este cargi prazero. Marsla dut cu amte medicinierta, cenau, cirta, bade. Anu, ratom kit, hai ratom ușep, smerti, urna era ce zeba, da, usat, ratom da tu gau cer de bita, cu ca damiani, tavi cena și rceba, da, paralize bahteba, ucue, ganji sudari, cargi bata, tavi se emoția și harceba, da, ucue, hneba, meam bohe, zogă de sa bolu de spaudeba, șemdec anarchie, it, da, ateizmit, an, ucue, mitru, rahan, hberti, iar are, ucue, mewar, hberti, adamianis, ai gasul sa pragătis revoluție, când gobile badait, ucue, meci, vede, metromede sau cune, midis, da, metromede sau cune și sa pragătis revoluție, ucue, meped, da, ahta, azari, așeles, golebis, azari, da, când a gheba, da, mis, anu, galmanat, lulu, va, când a dait, ucue, se ghiciuen, hmerti, scarișe, Sam Karos garda ucunit, okeanet, limonate, bat garda ucunit, tanas, roba, el toba, zuba, el s-o cola pe cargie, ogo, da, e problema mașie, hmertis gareșe, hmertis arari samartlian. Este că tu hmertis samartlian, ara, nahe saiden daitsko ateizme. Ateizme ar da trebula, logicul, hmertis logicul, uar copita, dar aha sistemul mesir uar copita. Este daitsko upro moralus, neobrivi, este că midgo anu, adamian, rudisac, areho, cabetul e bai mrat, om, mihma gasul, ochide. Tu uca șercea usamartlu hmerti, mai sverdea ca și rait, mai tai istorie de zuavi da, pirimzez gahare, erdroula, rodisac, ertic haruzga rugoșez de baiucos. Tu satanari, mașe hmerti sadari, ratuar tocav satanas, da, ratu ușep și am denimaz. Anu,
ეს ორმაგობის მიღმა, ორმაგობა, ეს როდესაც ვერ ამახდა და ერთიანს ერთ ღმერთში ვერ დააკავშირა, ამიტომ მოვიდა უკვე უღმერთობა, რომელიც დაიწყო ისევ და ისევ იმით, რომ თუ ღმერთი მართალი არ არის, აი აქედან იწყება ყველაფერი, მორალური, ანუ ღმერთი მდგომარეობით მართალი, ის მართლა არ არის. და ქართული სიტყვაში ეს სინონიმია, ანუ მართალია ეს ამბავი, ანუ ნამდვილია და მართალია ღმერთი, ანუ ნამდვილი. ესე თუ ღმერთი მართალი არ არის, ის მართლა არ არის, ნამდვილად არც არ არის. ანუ მისი ონტოლოგიური არსებობა პირდაპირ კავშირშია მის აი ამ მორალურ მდგომარეობას, ანუ თუ ის ზნეობელი, ანუ მართალი არ არის თავის გამოვლინებაში, ის არ შეიძლება არსებობდეს, ეს ნონსენსია. არსებობდეს ღმერთი და ამიტომ მართალი არ იყო. აი ეს ვერ დააკავშირა ადამიანმა ვერზი და ტვირთი იმისა, რომ ეს ტანჯვა შეიძლება ღმერთისგან მოდიოდეს და მან გადაიგდო ეს ტვირთი და გათავისუფლდა აი ბჭყალებში ამ სიბძიმისაგან. და მას ერჩივნა, რომ დაისვენა იმით, მართლა აი როგორ დოსტოევსკი წერს, თუ ღმერთი არ არის, ყველაფერი ნებადართულია. რომ მორჩა და რაც გიდებს, ყველაფერი ნებადართულია, რაც გიდა ის ვაკეთოთ. აქედან რევოლუციები, აქედან გარდაქმნები, აქედან ადამიანი თვითონ რო აწყობს სისტემებს და ყველაფერი ის, მაგრამ შედეგად აი ხო ხედავთ ისევ არ არის, შვება არ არის. ადამიანი ბედნიერებას არ არის პიროვნულად და არც გარეგნულად მივიღეთ აი რამდენი მსოფლიო ომი და ყველაფერი ეს ამის შედეგია, სწორედ ბორტება არ ვცირდება ამით არავითარ შემთხვევაში. ამიტომ ერთადერთი გზა არსებობს, ხო? რეალობას ხო ვერ შევწვდება, ბავშვი კვდება, ვიღაცა იტანჯება ტკივილი, ეს ყველაფერი არის. ნუ ახლა ღმერთის უარყოფაც ადამიანს თუ ოდენამ გამსჯელია, ახლა ვერ გადააყოლებს იმას, რომ მე თუ ვერ გავიგე რაღაც მოვლენები და რაღაც სამართლიანად არ მიმაჩნია, ჩემი საზომით რომ ღმერთი უარყო ამის გამო, ესეც უგუნური უნდა ვიყო. მაშინ რა რჩება? მაშინ ერთადერთი რჩება. მეყოს გაბედულება, მეყოს სურგზელება, მეყოს წყურვილი გავიგო სიმართლე. აი ებრაელებსა გამოთქმა ასეთი, ვინ არის მართალი და ისინი ამბობენ, ნუ ძველი ებრაული სიმართლე, ის არის მართალი, ვინც ყველა მოქმედებაში ამართლებს ღმერთს. არა იმაში, რომ კარგში დავუშვათ, რომ ბავშვი კარგად როცა არის და ჯანმრთელად ღმერთი არის და ოდენა ბავშვი ავათხდება და უკვე ღმერთი არ არის ადამიანი, აი თითქოს ღმერთის არსებობა ადამიანზე იყოს დამოკიდებული. ამის მიღმა უნდა გავიდეთ, ის ღმერთი, რომელიც აი როგორც ბიბლიაში წერია, აბაკუმში წერია, რომ თუნდაც არ აყვავდეს ზეთისხილის ხე, თუნდაც არ დარჩეს ნახირი თავლაში, თუნდაც წვიმა არ მოვიდეს და გვალვამ გაახმოს მთელი სამ ყარო, მე მაინც ღმერთში გავიხარებდი. აი ეს არის აი ამ გრძნობების, ემოციების, ამ მიწაზე რაც ხდება, ტანჯვა, ტკივილი, სიხარულე, ამის მიღმა იმ ერთიან ღმერთამდე ამაღლება, რომელიც არ არის ადვილი. და ამიტომ მე ვთქვი, რომ ეს პირდაპირ ეს უკავშირდება სწორედ ჩვენს საკითხს, აი ჯვარცმა და დიდმარხვა. სწორედ რა არის ხა დიდმარხვა? აი სწორედ ის არის, რომ ამ მარხვაში ჩვენ შევძლოთ, აი სწორედ ეს სიმძიმე მოვიპოვოთ და ის სიმკაცრე, აი რომ გავუძლოთ ემოციის მიღმა, გადავლახოთ რაღაცები და ერთიანი წყარო ვიხილოთ, ყველაფრის ერთიანი წყარო, რომ ყველაფერი ერთია, ბნელი შემქმნელიც და სინათლის შემქმნელიც. ჯოჯოხეთში ჩამყვანი და ჯოჯოხეთიდან ამოყვანი, როგორც ბიბლია წერს. თუმცა ეს თუ არ ვიქნები ჩვენ მკაცრი, ვერ გაუძლებთ ამ იმპერატივებს, აი ამ გამოთქმებს. ეს არ არის ადვილი, კი წერია ბიბლიაში, მაგრამ აბა შენ როგორ მიიღებ ამას? ამიტომ აქ უკვე გამოცდილებაა საჭირო, აქ წლებია საჭირო და აქ გაძლებაა საჭირო. არ გავექცე თუ და დავრჩეთ და ლოცვით რწმენით, მარხვით, აი როგორ რაღაც ნელე და განათება და ცხადი გახდება ეს საკითხი. ძარია ჩვენს ეთერში გისმენთ. მამა, როგორც ორი საკრალური არსე, ორი საკრალური ადგილი არსებობს წმინდა წერილიდან. ანუ ეს არის რწმენა, როგორც ჩაუძიებელი მინდობა და მეორე საკრალური ადგილი. უფალი ამბობს, რომ ვიდრე აბრაამამდე მე ვარ. მე მაინტერესებს, რა საერთო ამ ორ ადგილებს შორის და როგორ აგვიხსნით მათ ურთიერთმიმართებას? ეს ჩაუძიებელი მინდობა დამასკელის ესეთი გამონათქვამია. ანუ რწმენა თვითონ როგორც მინდობა, ეს ებრაულადაცას ემუნა. ანუ რწმენა ამ შემთხვევაში არა როგორც აღიარება, რომ ღმერთი არის, ასე არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიგოთ, ანუ არამედ რწმენა როგორც მინდობა, ნდობა, ეს უკვე აქტიური მდგომარეობა, ეს არ არის უბრალოდ გონების დათანხმება, არამედ ეს არის ჩართულობა. მინდობა, ის ხოთაშორის მეორე სიტყვას თუ ვიხმართ ქართულად, წმენის სინონიმს, მინდობის სინონიმს, ეს არის ჯერა,
Am შემთხვევაში ჯერა სიტყვა არ არის უბრალოდ აღიარება და რაღაც არო არის, არამედ დაჯერება ჯე ნიშნავს დამორჩილებას, დაუჯერებ შობას, დაუჯერებ მასშტაბებს, ანუ დაუჯერა ირწმუნე მასშტაბებს კი არა, ირწმუნე კი არა, დაუჯერა ანუ დაემორჩილე, ესე იგი წმენა ყოფილია მორჩილება, დაქვემდებარება, ვიცა შენ თლიანად მინდობა უბრალოდ უ სიტყვა ესეთი მინდობა დამორჩილება. ამიტომ აი ეს ჩაუძიებელი მინდობა აი სწორ, მაგრამ ესეც გზა არის და პროცესია. შეუძლებელია ერთბაშად ერთ დღეში ჩვენ ამ დონეს მიოცე, ისევ გზა არის. მე ჩვენ ვიწყებთ უბრალოდ ინტერესიდან, რაღაციების პირველი მარცვალიდან, ვაგრძელებთ წყურვილამდე მაგდება, შემდეგ მაგდება უკვე ისეთ ესე იგი ვნებამდე, ჟინამდე უფრო სწორად, ეს მაძიებლობა და აი ლათინურში თვითო სიტყვა, აი დავუშვათ ერთი სიტყვა, აპეტო მაძიებლობას ნიშნავს. Da, am dus să saris apetitul situației danere, madiano, madano, ai rodesat și nu domita harsause, nu domat, mena, ai es o la pere tadare. Da, ai es meva romelicoara, ha modi se titkos care nu ce zeba, verba capșe, magra, tilianu bași, ai es pirueli drumaroba, aris auțilebeli, Cine am drumaroba sulisa, rata meva romelis varam de ceavide. Scoarea ce s-a ragat șereze gaucer de vid. Aușat meva cartueli, meva, aușat amadam, tomis aromatgeni, meva carti, meva nasauli, meva istoricosi, uamravi, meva biza, mama, șuilis, meva formebia, ez, oela perida, acaruda gacerde. Criste arugoius am scoela pe sam. Ეს არის იმ მევა, რომელიც ვარი, რომელიც შეფუთულია, აი შემდეგ გამპირობებულებაში, აი როგორც პავლე პირდაპირ ამბობს მე, ვინც ქრისტეს ახალი ქმნილება არ არის უკვე არავინ, არც ელინი, არც კვითი, არც ბარბაროსი, არც ქალი, არც კაცი, ერთი სულია ქრისტეში. აი ეს მევა, რომელიც ვარ, თუმცა სულაც არ გამორიცხავს და არ უარყოფს, რომ თუ კი მე ვარ, რომელიც ვარ ვიქნები, მაშინ მე მამა არ ვიქნები, ან კაცი არ ვიქნები, ან ქართველი არ ვიქნები. აქ არის პრიმაზე, არსობრივად რა ხარ შენ. Arsi ეს არის, მაგრამ გამოვლინებით ეს არსი იღებს იმ ფორმას, იმ მდგომარეობას ერთგულებს, რომელშიც ის იმ მდგომარეობაში იმყოფება, იმ გარემოში სადაც არის და ის ფიზიკურად რა როლიც აკისია, თუ მამა ხარ, მამა უნდა იყო, თუ კაცი ხარ, კაცის ფუნქციები და დანიშნულებას ასრულებ, თუ ქართველი ხარ, შენ ამ ნიშნით ცხოვრობ, ოღონდ პრიმატი რა არის? მე ვარ, ამ შემთხვევაში არ მავიწყებ. აი როგორც კი ვივიწყებ ჩვენ, მე ვარ რომელიც ვარ, აი ის, რომელიც თავდაპირველად იყო და მოქმედე პირველში მთლიანად აი ამ გამპირობებულობებით, აი მაშინ ირევა ყველაფერი. Ierarhia როცა ირღვევა. Ამიტომ ისევ და ეს ახლა სანამ რეკლამაზე გავა, დავასრულებთ, რომ აი ეს პირველი მდგომარეობა მინდობა აჩქარებს ამ პროცესს, სრული მინდობა, სრული ესე იგი წმენით ჩვენ ვარღვევთ, გამოვარღვევთ აი ამ გამპირობებთან, აი ამ მას ფენებიდან გამოვდივართ და საზღრულობებიდან და ვეშვებით იმ პირველ თავდაპირველ მდგომარეობაზე, სადაც მასხოვარი ხდება ჩვენ მე ვარ, რომელიც ვარ იქამდე. აი ეს არის გზა. Აი ამ გზაზე ჩვენ სწორედ ეს დიდმარხვა გვიწყობს და გვიჩქარებს და ესე იგი აი ამ გვაცილებს უფრო მეტ შესაძლებლობას, რათა ეს გზა უფრო დაჩქარდეს და ჩვენ აი აქ აღმოშეთ იმ მდგომარეობაში, რომელშიც მაცხოვარი იმყოფება და გველოდება სწორედ ამ მდგომარეობაში. მანამდე გზაში ვართ. ახლა ჩვენ რეკლამაზე გავალთ ცოტა ხნით და ჩვენ მალე დაგებრუნდებით. Ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას და პირდაპირ შეკითხვით დავიწყებ შეკითხვა და ზარია ჩვენს ეთერში და ვუპასუხებ ამ შეკითხვას. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ესე იგი კითხვის არსი ასეთია, რატომ კეთილი ადამიანები უფრო მეტად იტანჯები ვიდრე ბოროტები? სწორად გავიგეთ? დიახ. აი ეგ ისევ და ისევ ეს კითხვა შეიძლება დაუკავშირო ჩვენ აი მაყურებელმა რო დასვა შეკითხვა, აი თუ ღმერთი არსებობს, რატო არის ბოროტება, ან სად არის ღმერთი რო იყოს დაგვენახვებოდა და ასე შემდეგ. ეს ისევ და ისევ პირველი გადასახედიდან ეს არის აბსოლუტური ნორმალური მდგომარეობა.
ადამიანი, ყველა ადამიანი სამ კითხვას, როგორც კი გამოდის ადამიანი ბავშვობის აი ამ გაბურებული მდგომარეობიდან, როდესაც ის აბსოლუტურად უზრუნველყოფილია, როდესაც ის ლამაზი ფერადი სათვალებიდან უყურებს სამყაროს, როცა ყველა უღიმის გარშემო, როცა მას არ აქვს განვითარებული შინაგანი სამყარო სულიერ იმისთვის, რომ განიცადოს დაუშვათ ეს სიკვდილის სიმწარე, აი უდავში რამდენიმე 2-3 წლის ბავშვი, 4 წლის ბავშვი, როდესაც ახლობელი გარდაცვლილია მისი უახლოესი ადამიანი, ზიცინის და არ მოქმედებს მასზე არაფერი და ასე შემდეგ, ანუ და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც კი იზრდება, სვამს კითხვებს და ეს კითხვაც აი აბსოლუტურად პირველი კითხვა ეს არის, როდესაც გამოდის აი ამ მდგომარეობიდან, რომ მას ასე ჯერა, რომ ღმერთი თუ არა, ღმერთი კეთილია და ასე და ასე, ეს ადამიანს ეს მოყვება ბავშვობიდან, ეს სიკეთის და რაღაც 6-4 წლის სამყარო რო არსებობს, სამართალ რო არსებობს, ეს მისი სული აქედან არის დაბადებული და აბსოლუტურად მისთვის ეს ბუნებრივი მდგომარეობა. Და გარკვეულ მომენტში უკვე ხედავს, რომ არ გამოდის ასე, ის ამ ინერციით შემოდის ცხოვრებაში და უკვე იწყება მტკივნეული პროცესები. თუმცა აბსოლუტურად თითქოს აი ადამიანი, რომელიც მართალია მის თვალში და საერთოდ ზოგადადაც ძალიან კატასტროფა ემართება. იქ კიდე ვიღაცა შეიძლება ძალიან ისეთი ცუდი ადამიანია ამ გაგებით, თავის გადასახედიდან თუ საერთოდაც საზოგადოების თვალში და შედიბრად არის, კარგად ცხოვრობს, ყველაფერი კარგად მიდის. Ну, რა გკითხე, ერთადერთი ეს მხოლოდ და მხოლოდ გადაილახება ისევ და ისევ ამბობ სამყაროსთან ახლოს მისვით, არა გაქცევით, ესე იგი, არა იმით, რომ აი ნაწყენი დავრჩეთ ამის, აი რატო ხდება ასე? ნახეთ, ქრისტე ამბობს, რომ უარყავს საკუთარი თავი. რას ნიშნავს საკუთარი თავი? აი შენი ხედვა, რომელშიც შენ პროექცია, შენი ხუთი გზების ორგანოთი შექმნილი, შენი აზროვნების სისტემა, შენი დგომა სამყაროში, აი ამ წუთას აქედან დანახული რეალობა, რომელიც აბსოლუტური სიზუსტით ამ ეკრანზე გაჩვენებს, რომ აი კეთილები, ბიტანჯებია, ბოროტები, კარგად ცხოვრობ, აი შენი შავი და თეთრი. აი ეს შენ უნდა იცოდეს, უნდა გადაილახოს. თუ შენ ამას დაუჯერებ, და ეს წენაში ჩავარდები, უკან გამოხვალ და შენ უკვე იქმნის შენს მიკროსამყაროს. ეს კედლებია. შენ ეს კედელი უნდა გაგერღვია შენი შემეცნებით, ახლოს მისვით, ინტერესით. როცა შენ ეს ინტერესი არ გაგიჩნდა, აქ და არის რატომ? აი ორნაირი რატომ არსებობს? ერთი რატომ, როცა რატომ და ეს არის განმსჯელის და მოსამართლის რატომ და არც ელოდება პასუხს და არც არსებობს მისთვის პასუხი რატომ და უკან ბრუნდება, მაგრამ ამ რატომმა კედელი შექმნა. აქ მეორე რაღაცა წააწყდა შემდეგ, აქაც კედელი რატომ რატომ და თვითონ ჩაიკეტა. და ეს გასულ ხალხური ლექსია ქართული. რა ვქნისა ციხე ავაგე, ჯაური შავაბი კარადა. აი ესე რა ვქნა, ანუ ადამიანი თვითონ თავის წუთი სოფელს, თავის წილ იქ, სადაც მერე თვითონ ტირის და თვითონ ეხეთქება და თვითონ განიკითხავს ამ წუთის ვახსოფელო, რაში განხარ, რას გვაბრუნებ, რას ნიჭირსა, ყოვლი შენდი მინდობილი და ეს, მაგრამ აქ ნახე შოთა ამბობს, ყოვლი შენი მინდობილი. შოთა აქ წუთისოფელს არ აძაგებს. მინდობილი, აი რატო ენდობი? ანუ შენ მიენდე შენ თავს, შენ ლოგიკას, შენ აზროვნებას, შენ შექმენი ეს სამყარო და შენ ვიტანჯები ამ სივიწროვეში თვითონ ისევ. ამიტომ რა გაარღვევს ამას? ისევ და ისევ ზრდა, პავლე ბოცოკული პირდაპირ ამბობს, როცა ბავშვი ვიყავი, ბავშვურად აზროვნებდი, ბავშვურად მეტყველებდი, ბავშვურად ვიქცეოდი, როცა დიდი გავხდი კაცი, შევწყვიტე ბავშვობა. აი როგორ დაიძლება აი ეს სამყარო? ზრდით, აი განათლება, ჭეშმარიტ განათლება, სწორედ ამაშია. ნათელი განათლება, სიცხადის შეტანა, სამყარო ბნელი კი არ არის. უცები მოსრის მწოდენეთა, წოდენამან ხელოვნება მან, შოთა მოძღრავს ისევ და ისევ. ეს აბსოლუტურად უნისონშია სახარებასთან და ეს მხატვრულად და გადმოცემული სიღრმეები გაშლილი. უცები, ანუ ეს ილია ბულაძის განმარტებულია, უცების სიტყვა ეს არის შეუცნობელი. ანუ შოთა ეს ტერმინი მოაქვს როგორ ბოროტი და ჩვენთანაც ქრისტიანულ გაგებაში, მამების სწავლებაში და მოძღვრებაში ზოგადად ბოროტი არ არის, არსი, ის არის მდგომარეობა, რომელიც მე გაგებით, ჩემი შემეცნები, ცოდნი და ხელოვანები თუნდა კი არ გავაქრო, ანუ უბრალოდ გაგება შევიტანო და მისთვის ადგილი არჩება. და ამ შემთხვევაში პირიქითაც კი ის რაც უცებია ჩემ შემეცნებისთვის სივრცე ხდება, სადაც შემეცნება მის ტერიტორიებს იკავებს ფაქტიურად. ამიტომ ბრძოლა კი არ უნდა გამოუცხადოთ ამ უცებს, არამედ გაგება უნდა შევიტანოთ. კი არ უნდა გავექცეთ, თვალი კი არ უნდა დაუხუჭოთ, კი არ უნდა გამობრუნდეთ უკან, კი არ უნდა ვებრძოლოთ.
შეუშინდეთ, არამედ შედით სიღრმეში და შენი ასათვისებელი ტერიტორია. გახსოვთ ქანაანში, როდესაც გადავიდეთ, ის მზვერავები გაუშვეს, 12 დაბრუნდა მზვერავი ქანაანის ქვეყანავის დაზვერა მოიხილეთ და 10 ტირილით მოვიდა, გიგანტები არიან და ორმა თქვა, რომ ეს მიწა ჩვენია, ანუ წმენით შეხედეს და არა თვალით, იმათ თვალით შეხედეს და გიგანტები დაინახეს მარტო. ანუ ეს ქანაანი შენია, ანუ ეს სამყარო წუთისოფელი ქრისტესია და ქრისტე ეკლესია და ჩვენ მოგვცა. ამიტომ ჩვენ უნდა ავითვისოთ ეს, შევიდეთ, ახლოს მივიდეთ მასთან, შევიტანოთ გაგება, დავლაშქროთ, უბრალოდ არ უნდა შეგვეშინდეს, იმიტომ რომ არ არსებობს ერთი ღმერთისგან და სხვა ღმერთი. ამიტომ აი ეს დანახვები ასეთი, რატომ არის ასე, რატომ არის ის, აქ არ დავრჩეთ, თორე დასაწყის შესაძლოა აბსოლუტური ბუნებრივი მდგომარეობა, უბრალოდ ერთადერთი, რომ ამის იქით კიდე ერთი ნაბიჯი და მერე უკვე მივალდი მგაგებამდე, როდესაც უკვე ასე შავ და თეთრად არ ხვედავს სამყაროს, უკვე გრადაციები იწყება, გადასვლები და საბოლოოდ ერთ თეთრ ნათელამდე მივდივართ. უფორმო ნათელამდე, რომელშიც არ არის დაყოფები ფერებად. აი ეს უკვე ჯვარია, ეს უკვე გზა არის და ამ გზაზე უნდა ვიარ. ახლა ზარია ჩვენს ეთერში და შემდეგ გავაგრძელ. გისმენთ, რაელით მათ, ვისაც არ მოუცნენია ქრისტეს შესახებ, მისთვისაც მართლმადიდებლობა. ასეთები ნუ თუ დაბადებიდანვე განწირულნი არიან ჯოჯოხეთისთვის. ესეც იმ საფეხურის კითხვა დაახლოებით ეს უკვე, რომელზედაც პასუხი გავიცი და აქამდე კითხვებიც რაც იყო, აი რატომ იტანჯებიან, რატომ ასე, რატომ არის კეთილი ჩაგერება და ბოროტი და რატომ იღუპებიან დაუშვათ ქრისტემდე. ესეც ამ დანახვიდან, იმ დგომიდან, რომელშიც თქვენ ამ კითხვას ვსვამთ, აბსოლუტურად გულწრფელი ხართ, მაგრამ ამის იქითაც უნდა წავიდეთ. ახლა პირდაპირ თუ გავიგებთ ამას, როდესაც ჩვენ გვეუბნება ეკლესია გვასწავლი და სახარებაში წერია, რომ ქრისტე ამბობს, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე, მამამ ვერ მივა თუ არა ჩემი და ასე შემდეგ გასაგებია, მაგრამ აქ არის ის, მაშინ მოდით სხვა კუთხიდანაც უნდა შევხედოთ, ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება და ასე შემდეგ. აი მოდით მაშინ ასე ვთქვათ, აი ერთ მაგალითს ვთქვით, ბერზარია ჩვენს ეთერში, აბადორეთი, ცნობილი დიდი მეუდაბნოე მამა და ძალიან ისეთი ღრმა შემეცნების მფლობელი პიროვნება და ყველასათვის ანაკებო მამა, გვასწავლის აი ამ დაახლოებით ამ კითხვასთან დაკავშირებით. გემიდან გადმოვიყვანეს ორი პატარა გოგონა, 2-3 წლის დები, ერთი იყიდა მონაზონმა, მეორე იყიდა ავაზაკების რაღაცა ისეთი ქალმა, რომელსაც უნდოდა, რომ აი მოკლედ ეს ერთი ამ ქალმა ეს გაზარდა აი ამ ავაზაკების ესეთი დაკმაყოფილების საშუალებად, მოკლედ რომ გითხრათ. აი ესეთი ქალა დავიდან ბოლომდის, აი ბავშ არჩევანი არც ქონდა ფაქტობრივად, აი ესე იყო ასეთ გარემოში გაზარდა, მეორე გაზარდა მონაზონმა და ის მონაზონი გახდა, მონაზონ დაახესრულა. ეს ბავშვი კიდე აი ამ მრუჟდედაკაცად, მოკლედ რომ ვთქვათ, რომელსაც აი მამაკაცების მოხვარების საქონელი იყო, ასე უხეშად რომ ვთქვათ. პირდაპირ. მოდი ესე დავსვათ, ჩვენ ვიცით, რომ მრუშები არ ცხონდებიან, ვიცით, რომ მონაზნები ცხონდებიან. აი ესე გავსაჯოთ, რომ ეს ბავშვი ცხონდებაო და ეს არ ცხონდებაო, აი აბადოროთ რას ამბობს? აბადოროთ ამბობს, რომ ამაზე ჩვენ უნდა ვდუმდეთ. ანუ არის საკითხები, რომელიც ჩვენ გულმოწყალე ღმერთს უნდა გადავცეთ და არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დავახარისხოთ ვიცხო. ჩვენ ვიარო, ჩვენი გზით ვიყვარდეს და მივიანდეთ უფლის გულმოწყალება, ჩვენ ლოცვებში ხო ლოცულობთ ყველასთვის. უფალმა აცხონოს და საბოლოო ჯამში უფალი მიხედავს ყველას გულში რა არის. მით უმეტეს ჩვენ არც ვიცით ადამიანი ბოლო წუთს როგორ ხდება სიკვდილს და ის თუ გულწრფელია თავის მონანიებაში სიკვდილს პირისპირ, მას სულიწმიდა ქრის, სადაც უნდა, სადაც ნებას, იმას ჩვენ ვერ აუკრძალავთ, რატომ იმ ადამიანს შეეხო და რატომ ავაზაკი რა მონათლული იყო და უშოთ, ნუ აი ასე ხდება ხო, შეეგებ მას უფალი, თუ კი ხედავს ვინმე ადამიანი, რომელიც არის გამზადებული საცხოვრებლად, მას გამოუცხადებს თავის თავს და მისცემს ხონებას. დიახ, გისმენთ, ზარია ჩვენს ეთერში. Алло. Лиса убрет, гисмен. Мама, ეს ერთი ორი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. Თუ არსებობს წინასწარ გასაგული ბედისწერა.
ბებისტერა, ისაკია ბებისტერა. Და აზრი არა აქვს, თქვა მაგალითად დაწერილი გაქვს კუკოის რაღაცა ჯვარი დადებული გაქვს და იმას ვერ გაექცევი. ერთი ეკითხვა და მეორე თქვენის ნებართვით მაინტერესებს. იესო ქრისტე, იესო თვითონ ხო პიროვნული სახელი იყო პირადული. პირადული სახელი იყო. Da, Cristea cu concretul, s-a zugat, zugat, ho, rogul zic mersi, ho, fito. Da, a câte mai interese, tu cel Iesu Cristeț min de vreo bugat, met mars mardi de belivar, da, Iesu Cristeț, cu sahare bidan, uite, tu mama, moi natula, rogul s-a zugat, dat indua se drahia, ho, ebraele, da, musulme, sa sahare, iată, doar, da, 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 და ჩვენ მართლმადიდებლები ამას არ ვაღიარებ. ეგეც ნათლობა. ხო და თუ ქრისტეს მიმდებრებს, იესო ქრისტეს სწავლებას მიუყვებით, мама, ვაი ამას ვერ ვიგებ. რატო მაშინ მასაც ეგეც ნათლობასაც არ ვაღიარებ და არ ვაკეთებ. და თუ მაშინ არა, მაშინ რატო არ ვიძახით ჩვენი მართლმადიდებული სარწმუნოება და საყდელობა არ იძახიო? Თქვა ის მიუღებელია და თქვა რაღაცა შეცდომარ არა კანონიკურია და ხდებით ხო мамаო რა როგორ ჩამოყალიბდება შეიძლება ბულად ბოლომდე მაგრამ დაახლოებით გავიგეთ და შევეცდებით აბა დავიწყოთ პირველი არსებობს ვარ ბედის წერა არო ბედის წერა ორი კომპონენტისგან შედგება ბედი და წერა ხო ბედი იწერება თუ არა ნუ ჩვენ გვაქვს გამოთქმა ისეთი რომ გადაშლია წიგნი იწერება იქ ყველაფერი წინასა სანამ დაიბადება და არის ბიბლიაში თუ პირდაპირ გავიგებთ პრინციპში არის ადგილები სადაც თითქოს განსაზღვრულია წინასა ადამიანის ბედი ამაგათი იერემიას ვიდრე შენ დაიბადებოდი მე უკვე შენ შეგიცანიო ვიდრე შენ გამოხვიდოდიო დედის საშოდალო მე დაგადგინეო ხალხსა წინასა ბეტყველადო რათა ამხილო ხალ და ასე შემდეგ ასე შეგიძლიათ დაბადებამდე მე იაკობზეც იაკობზეც წერია რომ იაკობი და ესავი ისე მე ესავი შევიძული და იაკობი შევიყვარეო სანამ დაიბადებოდი მაგრამ ეს წინასწარ ცნობა ღმერთისა სულაც არის შევს წინა განპირობებულებას და განსაზღვრებას ეს არის უბრალოდ დანახვა აი მე მაგალითად რაღაცა რომ ვიცოდი ახლა აი ვიცი მაგალითად ჩემი მეზობელია რომელიც მუდმივად ეს არის დაუშვა თუ მომხوارებელი ღვინის ან ესეთი მასი რომ ყოველდილა მიდის ის რომ გამოდის მე უკვე ვიცი რომ ის შევა დაუშვა სადღაც აი ლუცი ყიდის ან ჭიქარას დალებს და ეს განსაზღვრი წინასა მის მდგომარეობა ვიცი აა ეს უხეშ შედარება მაგრამ მე თვითონ მომა წინასა უკვე მოვლენის დაწყებამდე იცის მისი ბოლო მოვლენა ის კი არ განსაზღვრავს როცა ამბობს ამას ამის ბედსკერო უბრალოდ ის არის დამნახავი წინასა ცნობი და ეს ადამიანის ბედი ამით არ განსაზღვრავს და მეორე კიდე რაც შეეხება ბედს ჩვენ გვაქვს ასეთ გამოთქვა ამ კაც ბედი აქვს ბედმა გაუღიმა ბედმა გაუმართლა ნუ აი აქ უკვე შეიძლება ვიკაბათოთ ცოტა ჯერსო ამბობთ რომ აი ესეთი ბედი ისევ შოთას დავეს ეს ხო შოთა ასეთ სიტყვებს ამბობს ბედი ცდა გამარჯობა ღმერთსა უნდა მოცაკვდების აი ბარათაშვილსა კიდე კარგად გადამატარე ბედის სამზღვარი ეს ბედის სამზღვარი გარედან კი არიდება ღმერთმა დაუდო ამას ასე არა ეს გადაილახება სწორედ ჩემ გაგება ჩართულობას ითხოვს მე თუ არ შემეშინდება და ეს დასაზღვრობა ჩემშია და ჩემ სამყაროს გარეთ არ არის თუ რაღაც დონეზე შემეშინდება მე იგავჩერდები ამიტომ ამბობს ბარათ გადამატარე ბედის სამზღვარი ანუ გადაილახება რით გაგების შეტანით სიცხადის შეტანით მუდმივად თორე ეს მოცემულია სამყარო ჩვენ მოგვეცა ქრისტეში მეორე შემთხვევაში ბედიცდა აი ახლა აქაც შეიძლება ხო ბედიცდა გამარჯობა ღმერთსა უნდა მოცაკვდები ანუ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს სწორედ ამ ცდომის ცდა არის ცდომა ცდება ადამიანი აი დავუშვათ ველოსიპედზე მე რომ შემეშინდეს არის ახლა შევიშდები ველოსიპედზე და წავიქცევიო უცბად ან ცურვაზე შემეშინდეს რომ მე ხა შეიძლება უცბად წალი გადამეყლაფოს და ვერ გავცურო უცბად ვერაზუს ვერიცავლი ცურვას ვერც ველოსიპედზე შეჯდები შეიძლება შეჯდები რაღაცა წაბორძიქდე წაიქცე ისევ დაждები და ერთხელაც იქნება მცდელობების მერე აცდომაში ანუ ეს მოითხოვს აქტიურ ჩართულობა აი მერე გამარჯვება ღმერთსა უნდა მოცაკვდების აი შემდეგ მოდის ანუ ეს არ მოდის გარედან მხოლოდ არამედ შენიც მცდელობებით ცდებით
ცდებსაც არებს მეცნიერი და მეორე აღმოჩენამდე მიდის. აღმოჩენა ისე არ ხდება ჰაიჰარა თუ უცბა წააწყდა. ის თუ არ ყოფილიყო დღედაღამე ჩართული იმ აღმოჩენი დადაღული სურვილით მწველით შეიძლება წელი სურვილი მაგ რაღაც დავინახო აღმოჩენი და უცბად პირველივე ჯერზე ვერ მინდა მაგრამ მე ვაგრძელებ არ მასვენებს და ეს უკვე უთხოვარი დასტურია გარანტია იმისა რომ მე მივალ იქამ და აი ბედი როგორი ჭედება შენი ჩართულობით ეს რუსთავსაც გენიალურად ააქავ თავის პოემაში და მეფხის ყალოშანში სახარებაში თავის თავ თილენატასე ადამიანი აქტიური პიროვნება ქრისტეს ეძიე და იპოვი დააკაკული და განგეღო და ითხოვე და მოგეცემათ და აი ესე დაახლოებით ახლა კიდე შეიძლება ამ საკითხის გაშლა ხა რა შეიძლება იესო და ქრისტეს პიროვნება და დანარჩენი საკითხები ცოტა ისეთი ბოლობდეც ვერ გაგი შედობას ვთხოვ ვინც კითხვა დასვა მაგრამ იქნებ შემდეგ რაღაცა ერთად გავარკვიოთ ნუ იესო კურნას ისნავ სახელი და ქრისტე არის ცხებული ეს ქრისტე ზოგადი სიტყვა ეს არ არის კონკრეტული ეს ნიშნავს მის როგორ ცხებული ეს სული წმინდა ცხებული და იესო სიტყვა ნიშნავს კურნა დიახ კითხვა არის შეკითხვა დიახ და ჩვენ ახლა მაინც ჩვენი საითერო დღეს დასრულებულია დრო საშუალებას არ გვაძლევს კიდე უფრო მეტად გავშალოთ თქმა უნდა კიდე შეიძლება და საუბარი მაგრამ კიდე ერთხელ მადლობა რომ გიყურეთ და გისურვებთ ამ დარჩენილ მარხვის დღეებში კიდე სიფხიზდით ერთმანეთ იმედით და სიყვარულით შეგებებოდეთ ალბომის ბწკინვალე დღესასწაულს გმართა დაკლოცოთ და გაგახაროთ